ჰქონდა შეხვედრა ადგილობრივ ხელისუფლებასთან, მათ შორის გუბერნატორთან. როდის უკაცრავად? ეხლა ხავს ჰქონდა შეხვედრა და მივიღეთ პირობა, რომ ყველა დაკავებული იქნება გათავისუფლებული. რაც შეეხება სადავო შენობას? სადავო შენობაზე გადაწყვეტილება არის ის, რა კურსითაც იყო მშენებლობა უნდა გაგრძელდეს. ადგილობრივი ხელისუფლების პოზიცია არის, რომ მშენებლობა რა კურსითაც არის დაწყებული, უნდა გაგრძელდეს. ჩვენ გადაწყვეტილებებს ვღებულობთ მეჯლისით, მე დავბრუნდები, სიტუაციას მოვახსენებ და ამის შემდეგ იქნება მსჯელობა. ადგილობრივი ხელისუფლების პოზიცია მოგახსენეთ ის, რაც გვითხრეს ჩვენ. ბატონი ჯემალი პაკსაძე წინასაარჩევნოდ დაპირდა ადგილობრივებს, რომ შენობა მალე მათ გადაეცემოდათ. ამის შესახებ რო გითხრათ, თუ შეიძლება. ბატონი ჯემალი ახლა ავად არის, ჩვენ დილით ვაპირებდით ჩამოსვას, მაგრამ მისი ჯანმრთელობის გამო ვერ ჩამოვიდა. რამდენიმე დღეში გამოჯანმრთელდება და აქ მოსახლეობამ ესეც შემახსენა და ამ საკითხსაც გადაუცემ ნათქვამს.